საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო დაღუპული სამი ქართველი სამხედრო ოჯახ სამძიმარს უცხადებს. შეერთებული შტატების საელჩოს თითოეული თანამშრომელი უერთდება ქართველი ხალხის მწუხარებას სამი მამაცი ქართველი სამხედრო მოსამსახურის. ვლადიმერ ხვედელიძის, სოლომონ წიტლაურისა და არჩილ ჩოხელის გარდაცვალების გამო. მათ ლოპოტას ხეობაში სამსახურებრივი მოვალეობის შესრულება შესწირეს. თავი შეერთებული შტატების საელჩოს სახელი თანამშრომელს უცხადებ ჯარისკაცების ოჯახებსა და მეგობრებს, ასევე მათ თანამებრძოლებს, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად იცავენ მშვიდობას საქართველოსა და მთელ მსოფლიოში. ნათქვამია ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებლის ბრიჯიტ ბრენსტის განცხადებაში. Centralul საარჩევნო comisiei სიების წარდგენის ვადა დღეს იწურება კომისია პოლიტიკური სუბიექტების საარჩევნო და მაჟორიტარულ სიებს საღამოს 6 საათამდე მიიღებს რუშინ ცესტოში სიები 8 პოლიტიკურმა სუბიექტმა წარადგინა. მათ შორისაა ქართული ოცნება ახალი მემარჯვენეები, ქართული დასი სამართლიანი საქართველოსთვის, მომავალი საქართველო თავისუფლება ზვიად გამსახურდიას გზა. ჩვენი ქვეყანა და მერაბ პროსტავა საზოგადოება. ვინ დაემატა დღეს ამ სიას, ამას ახლა გვანცა პაპავაძის თან შევიტყოთ ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს გვანცა მოგესალმებით.
Centralul Sarcheno Comisia și Partiul Ida Majoritare Sia Sulram de Imetud Stinerunul Democratului Partii Sarmo Madgen Lemat Arad Gines, Sia Bi Cescoși Mitana, Partii Sarcheno Stabis Hanshonul Madat Cescoși EDP Sarmo Madgen Elma, Sia Spirul Numeri Pachuki Kardava Gahta, Sia Sul Asamoci candidati Arisra Cehba Majoritare Deputate Bis candidate Sisin Samet Olkși Arian Sarcheno Lebi, Sia Ormus Darva Procent Kalbatone Bis Sarmo Madgenen. Deserul Democratul Partia, Cetalul Sarcheno Comisia și Șevoitana, asta am uitat și Anisia, s-a dat sametii majoritari, majoritarul candidati, sametul și Achena Cuții, majoritarul candidati, iar Filișii, Sia și Dahlovit, un mutar la procent, iar Calbatone B, s-au dat expertii Calbatoni, Calbatoni Teria, Aria Tarmut Genlierul, nu ține să vorbim Tarmut Genlierul, iar Sevit, dar s-a cumulat pe Uriah. Dacă da, lobit, pirueli saati, sunt centralul saati, în comisia și sieps moita, sa partia taus parisaka tolos armat gen, mi joge robit, tu snobie turodis armat gen, sieps, dar neceni partia, meșeca centrum partia, sieps, argenis vada, pirul septembrie, stres, exaze, ureba, tec septembrie, schiu ca siebi, ca sa jarob deba. Titi Madloba, Pirda Peretași, Ruanța Papa, Vadze, Sau Brobda, Cartul Iosnăbis, Ina Sarcheno, programa Partiam Samutsta, Atkverdiani, programa Gushin Sahamus, Ramu Akwegna. Visim Tavari, prioritatea virtualității, lider Masadare, Joshi Sopol, Atabetis Musahlo, Baspira, Dadras, Nașa, Hodraz, Romosat, Ramdeni, Miata, Siad, Rilobrivi, Estreboda, Ivani Shulma, Soplis, Meurneobi, Džanda, Cisa, Dadanat, Lebisatit, Hebzei, Sau Brobda, Coaliții, lideri, Zdanț, Hadabit, Mati, Heli, Supreba, Shimos, Lishem, Tovaș, Operalis, Sazrunovi, Soplis, Meurneobi, Zdanvi, Tarabar, Lehabistus, Halšat, Hobada, Producție, Sfis Ahali Basre, Bismozie Baikneba, Ivanișul Majandat, Suseda Ganat, Lebisperos, Reformirul Bisauci, Leblobazet, Siseobra, Adametis Mosahlo, Bas, Coaliții, Lider, Masadar, Jus, Majoritar, Obist, Antidat, Tina, Hideșe, Rizar, Rina. Mungunim Atla Dadgadro, Rom, Cueni Sauci, Nubokokokana, Cueni Dai Vornota, Isevic Horot, Cueru Vios Nedia, Cueru Kuitikria, Aesetic Kokana Undava Șenot, Cueni Gok Sami Safuzuli, Esarari Sarial, Sunuveb Zedapus Nebuli, Ta ima Sasa Cueni Pidebit, Ta ima Sasa Cueni Getvit, absolut rot, pasul s-a gătit rog, la pres, ca o agetiv, ta ca o agetiv, ima Zegat Silvit Mets. S-a oprit mai un nobis al Gordzineba, ta și o dezlat smegona, rode sa caga și smirta vazul, de orieta sam cel schidevrom. Da, vazile de puls, da, eu nu văd de sahel, sa rex ne bine, ce mi-o gonda, ce o fel zdahmare voda, hal tehnica titko sari, zdor nu ceaiul, tu mi-e tu da acordit, xispire și saules, ai roguri, roguri, curui biaria, roguri albi biaria, xispire și acherimen tehnica, slamata ceherebili, șenobibi, ai roguri se Europa și roverna havise. Sau câte sunt, oi, uhmari, sahel, baseti, nakatri romarabs, ahali tehnica akenia, da, și ce armă de gnașie, cum ne văd scolosrom, ai Europa e ucoi ce am urceva să cartelos. Am dros, zilita diaragii, rugul psihotohii, se dar ce tohii. Sărdărgeți, mă să-l băstăm și hodri să dăsăm o stat cu erdiani, programist Ardreni Șemter, Bidina Ivanișvili, Sopol Atabecit, Minda Diurgis, Sohelu Bisetlesis, Dahsna Sadda Estrom. Ne ulotsam kagabetis sopels, ulotsam mosakhleobas dges, eseti lamazi eklesiis gaxsnas. Tsminda Georgis sakhalobis eklesia, tsminda Georgis zalakparavdes am sopels da tsminda Georgis zalakparavdes chven sakartvelos. Sam septembrie, Americii Sărunul Democratului Institutir Zelvadiani Sadam Kuroblu Misis Pirvel Shuali Durandariș Zaradren Sandariși Samidan 87 augustom de period smoițeau. Zelvadiani Sadam Kuroblu Misis Mizeni Sartartolo și Oreta Stormetic Lis Pirveli Octombrie sa Parlamentu Arceanu Bistuis Tvegane și Arsebuli sa Arceanu Garemu Zust Ida Miut Erzoebeli Șepaseba. Sandarișu periodis Dan Malubași Mat Shehodrebi Damartes Heli Suplebastan Politicului Partie Bis Lidereptan Sarceanu Candidateptan Sarceanu Administrației Samukalo Kosertoris Medise de Sair Tășeruse organizație bizarmă madrenleptan. Sadam Gureblu misia sami analitico sistem ședre baromle bizarcenu gare muste sarcenu administrații smușau bazarul de bien. NDA sartășeruse Sadam Gureblu sartbenu bazarul toloși șerte buliștate bizartășeruse organizare bizardentu apinaseps. Vin apinanseps arbustos omișede de dat arulit cartului soplă bizdana și aniene basarden doroit eri eroț odăbul samhred osetis cartul soplă și dați abulim și neblobit interes de bastatis autorii agniș navstrom cartul im harem și neblobit dați abas etnic urțmen de sut odăbs mașin roța tuita hierebului respublicis lideri amparts țin de dat gmul nabija da paseps.
სამხრეთოსეთი დანგრეულ ქართულ სოფლებში განაშენიანებას გეგმავს. Am სათაურით აქვეყნებს სტატიას ბრიტანული სააგენტო როიტერსი. Რეგიონში არსებული დაძაბული ურთიერთობების ფონზე სამხრეთოსეთი მიტაცებულ ქართულ სოფლებში მშენებლობას გეგმავს, წერს სტატიის ავტორი. სააგენტოს მიერ გადაღებულ ვიდეოკადრებში კარგად ჩანს სოფელ თამარაშენში დაწყებული სამშენებლო სამუშაოები. Если вы сами посмотрите. Თქვენ ხედავთ, რომ აქ ყველაფერი დამწვარი და განადგურებულია საომარი მოქმედებები ამ ტერიტორიებზე მიმდინარეობდა შენობები დაინგრა და მათი აღდგენა შეუძლებელია. ხის სახლების მშენებლობა უკვე დაწყებულია. Они не подлежат. ჟურნალისტი აღნიშნავს, რომ სწორედ რუსეთია მიტაცებულ ქართულ სოფლებში განაშენიანების მთავარი ფინანსური წყარო. რუსეთმა 1 მილიარდ დოლარზე მეტი დახარჯა გაღატაკებულ რეგიონში 2008 წლის ხუთდღიანი ომის შემდეგ. კედლების ნაწილები, რომლებიც ამ სახლებიდან დარჩა, ჩვენი ტერიტორიის დეკორაციად ვერ გამოდგება. ქართულ სოფლებში ოსების სახლებიცაა, რომლებიც მთლიანად დაიწვა. Этих грузинских сёл ни одного целого ни Осетинского ни грузинского ერთი ოსურიან ქართული სახლიც არ არის ომის შედეგად რომ არ დაზიანებულიყო სახლებს ქალაქის განვითარების გეგმის ფარგლებში ვაშენებთ რომ ჩtildeოეთით განსაკუთრებით გაფართოვდეს ახალი დასახლება მოსკოვსკის მშენებლობა უკვე დაწყებულია რეგიონში სულ რაღაც 63000 ადამიანი ცხოვრობს და მთლიანად დამოკიდებულია მოსკოვის ფინანსურ დახმარებაზე და სამხედრო თავდაცვაზე jueves fue el ganador de los comicios del pasado ეგრეთწოდებული სამხრეთოსეთის დე ფაქტო პრეზიდენტმა ლეონი თიბილომა ოკუპირებული ქართული სოფლების დანგრევის შესახებ ჯერ კიდევ ორი კვირის წინ განაცხადა. ეთერში ახალი 12-ზე ზაქარია ხუცნაშვილი მამუკა კაციტაძის მიტერძოებულობაში ადანაშაულებს. ქართული ოცნების ალტერნატიული ტარდატარის ხელმძღვანელმა ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიაში ტარდატარისას აღმოჩენილი უზუსტობების შესახებ 25000 განცხადება წარადგინა. ხუცნაშვილი ამბობს, რომ კანონის მიხედვით კომისიამ გადამოწმების შედეგები მათ ორ დღეში უნდა მიეწოდოს. კაციტაძე კი აცხადებს, რომ ამისთვის მათ 14 დღე აქვთ. გარდა ამისა, კაციტაძის თქმით, კომისია შედეგებს კანონის მიხედვით ასაჯაროებს და ცეშტოს ადგის, ხოლო კონკრეტული პარტიებისთვის გადამოწმებული სიების გადაცემის ვალდებულება კომისიას არ აქვს. სადაც მუშაობს არა ორდღიანი. მე კი არ უნდა მომმართოთ, რომ თბილისში მინდა რეგისტრაციაო. თქვენ რომ მიმართოთ სამოქალაქო რეესტრს და ის ადამიანები კომისიას ხო? სიაში ხო იყო? კი, სიაში იყო მცხეთა და დარჩება მცხეთა. სანამ თქვენ განცხადებას არ დაწერთ, მცხეთის სამოქალაქო რეესტრში რომ თბილისში მინდა რეგისტრაციაო. მაგრამ ამას როგორც მინიმუმ წიგნის დაკითხვა ჭირდება. მიკროფონის ხელში ჭერის გარდა. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ქუთაისში გუბა სანიტიძე მოსახლეობასთან შეხვედრებს განარწობს. ამჯერად ის ქუთაისში საფეჩხლისა და ავტოქარხნის მცხოვრებლებს შეხვდა და კოალიციის საარჩევნო პრიორიტეტები გააცნო. გუბა სანიტიძის თქმით, არჩევნებში ქართული ოცნების გამარჯვების შემდეგ დაახლოებით ერთ თვეში სარწმუნოდ დაიკლებს კომუნალური გადასახადები. დეპუტატობის კანდიდატის აზრით, ეს ერთგვარი შვება იქნება იმ უამრავი ადამიანისთვის, რომლებიც დაუსაძლის პირობებში ცხოვრობენ. ხალხს აქვს იმედი აქვს ქართული ოცნების, იმედი აქვს ბიძინა ივანიშვილი. იმედი მას ქუთაისლების, ნათელი გონების, რომ სწორ არჩევანს გააკეთებენ. დღეს იმიტომ მოვედი აქ, რომ ჩემი შვილების ბედი წყდება, ვიცი. მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს კოალიცია ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკა არეშიძე გარდაბნის რაიონის სოფელ წანისის და კუმისის მოსახლეობას შეხვდა. მან ადგილობრივების პრობლემები მოისმინა და კოალიციის საარჩევნო პროგრამაზე ისაუბრა. მაჟორიტარობის კანდიდატმა შეტრებილებს სოფლის მეურნეობის ჯანდაცვის პროგრამები გააცნო. ადგილობრივების თქმით, წლებია სასმელი წყლის გაუმართავობა, ასევე მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა და უტრანსპორტობა წარმოადგენს. ეს ის ძირითადი პრობლემებია, რაზეც მოსახლეობამ გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატთან შეხვედრის დროს ისაუბრა. შეძემ გარდაბნის რაიონში არსებულ ზოოსარკვლევ ცენტრსა და მეურნეობაზე ისაუბრა, რომელიც დღეს უკვე განადგურებულია. ეს არის ზოობატის დასახლება იყო, სადაც პირველად ვიყავით. ეს არის უნიკალური კომპლექსი იყო, ინსტიტუტი თავისი სასწავლო ცენტრით, საკვლევი ცენტრით, მეურნეობებით, რომელიც წლების განმავლობაში განადგურდა. დარჩა ნანგრევები და ეს ინსტიტუტის მომსახურე პერსონალი, პროფესორ მასწავლებლები, რიგითი პერსონალი და ასე შემდეგ. ეს არის ტრაგედია უბრალოდ. და ესე იგი დარგი გაანადგურეს. როგორც ამობენ ის ბენდიქვიტის გადაწყვეტილებით მოხდა. არ მინდა ასე მწარე თქვა, მაგრამ გამწარებული ვარ ძალიან. სასმელი წყალი ტარიფს მაღალ შეხოულობენ დაგეგმილ ტარიფს შეხოულობენ ძველვალებს შეხოულობენ 1000-ში და 2000-ში ეს ვალი და ალბათ გადაგვახტევენ მაგრამ თუ რამეს გავყიდით ან სახყარს ან საქონელს თუ ვინმე სხავს პირველ რაღაცებს თუ მაგის გადამხდელი არავინ არ არის
Cartul iată nebis Rostovis majoritari deputatobis candidati mosahlobastan șehvadrebs danarcovs uia Zizigurma coalițist ina sarcino programa balanchevadzisa da garejis kuchis mosahlobas daatsno. Adrilobrovebma candidatstan tavis problemebze isa opres Rostovelebi pirvel richi dasakmebasa da jandatsvis khelmisatsdomobas itkhoven. Uia Zizigurma mat kampanis tsarmoebashi dakhmareba da archenobze aktivobas tkhova. Randeni Hana Minda Sakrivahani, Oripatarabas, Kimushaw, Kumushaw, Adam Lagavratski, where we show with Arab, Turki, Amekneba, like a Jerabs, Namdula, Troy, that only one is feeling most to listen to Kalapiriga Mosul, Halkiaris, Umushevari, Kuela Gadasulia, Bank Epse, Credit Epse, the Zirit Hadiesaris, Mosaguarebeli. Amadamianebi Chartua, Am Processepsi. Scheli suplebis, moschiduebis, mati pulebis, darigebis, sinaude, gari ertaderti gza. Მოსახლობასთან შეხვედრებს განაგრძობს ქართული ოცნების გორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ცოცო ვახტანგიშვილი ამჯერად გორის რაიონის სოფელ ატენის მკვიდრებს შეხვდა და კოალიციის სამოქმედო გეგმა გააცნო. Ადგილობრივებმა დეპუტატობის კანდიდატთან სოფელში არსებულ პრობლემებზეც ისაუბრეს, მათი თქმით მოსახლეობის უმეტესობას სახნავ სათესი ნაკვეთების დამუშავების საშუალება არ აქვს. ვახტანგიშვილის განცხადებით ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში კოალიცია მათი პრობლემების მოგვარებაზე ისრუნებს. Ისმის პენსიაში არ არის, ჯერ პენსია რა არის, ისიც არა აქვს. Მამულდა შემოსავალი არა და თუ რამე მოიყვანა, ვესად ვერ გაყიდის. Ანა გადაყაროს, ან ვიღაც ვაწარს უნდა ჩააბაროს კაპიკებში და წამლის ფულსაც ვერ აიღებენ, წამალი რო არა, შევასხროთ. Მთავრობა სოფსმენობა არ ახსოვს. Მთავრობა სოფსმენობა ახსოვს, კეზერე, რომელიც სოფელში არ ყოფილიყო, გამოაცხადეს ტელევიზორში, მე მოვიშნე. Სოფელში არ ყოფილიყო და მინისტრად დაწერდა. Iman, rauna ministru, merona rauna ministru, rauna ga, rauna aghardi. Sofis merunovashi vitski iqo ministri, qvela damnashadi. Dges konda aratsheulebrivi shekheba, shekhvedra Atenis kheobashi. Tkven nakhit, tkveni toalet rogori gantsqoba ari sazogadoebashi, qvela aris tsvlilebebis molodinshi. Cartulii ოცნების ზურგდიდელ მხარდამჭერებს უცნობი პირები ფიზიკური ანგარიშწორებით ემუქრებიან მალხაზ ჯოჯოასთან, მისთვის უცნობი ორი მამაკაცი მაშინ მივიდა, როცა ეს კოალიციის მაისურით ქუჩაში იდგა. მაისურის მეორე ჩაცმის შემთხვევაში ჯოჯოას უცნობები ფეხის მომდროვით დაემუქრნენ. ქართული ოცნების ზურგდიდის შტაბის ახალგაზრდულ ფრთაში ვარაუდობენ, რომ მალხაზ ჯოჯოაზე ზეწოლა პოლიციის თანამშრომლებმა განახორციელეს. Magazia este în vide, da? Ikitan sa muvidne. Clinica Guli este în vide, mancana. Da, ikitan sa muvidne, ori Adamianita, ak muvidne, ce mta. Da, mi-e, da, mi-e mukren, razegatuia, da, mogta hauto, perc, mi-e orice, rog, naho, chat smugi. Yes, Adamiane, bihlan, savaraudot, poliție, stam șromlebi, romlebiț, nebismier, nebas, asruleben, daupi kreblat. Meșe urați copa sarvagă ne barcers, magra mi s-a dat aris carca ulic gupi, romlebiț, angari saruceven, taviant, sazugadoebri, asuhezugadoebas. Eterși ახალი თორმეტზე კოალიცია ქართულმა ოცნებამ რუსთავის მეოცე საარჩევნო ოლქში შემავალ უბნებზე დაფიქსირებული დარღვევების შესახებ სარჩელი რუსთავის საქალაქო სასამართლოში შეიტანა. Კოალიციის იურისტების განმარტებით რუსთავის მეოცე საოლქო საარჩევნო კომისიამ საარჩევნო უბნებზე არსებული დარღვევების შესახებ დაწერილი 102 სარჩელი არ დააკმაყოფილა კოალიციამ სასამართლოს მიმართა. ქართული ოცნების წარმომადგენლების განმარტებით საუბნო კომისიებში ოქმები გაყალბდა და პროცედურული დარღვევები მოხდა. სასამართლოს ხდომა ორ დღეში დაინიშნება. Საავნო საარჩევნო კომისიების მიერ კანონის მოთხოვნათა უხეში დარღვევით იქნა საავნო საარჩევნო კომისიების ხელმძღვანელი პირები არჩეული. Აღნიშნული დაფიქსირდა კოალიციის წარმომადგენლების მიერ და საჩივრის სახით იქნა მიმართული საავნო საარჩევნო კომისიაში, თუმცა საავნო საარჩევნო კომისიამ კანონის მოთხოვნათა დარღვევით, აბსოლუტური იგნორირებით, უხეშად არ დააკმაყოფილა საჩივრის მოთხოვნები და ძალაში დატოვა საავნო საარჩევნო უბნების მიერ მიღებული უკანონო გადაწყვეტილებები. Ყველა პოლიტიკური ძალის ინტერესია კანონის შესაბამისად კანონის სრული დაცვით ჩატარდეს არჩევნები, ამიტომ მე მოუწოდებ არა მარტო კოალიციის კომისიის წევრებს, არამედ ყველა პოლიტიკური ძალის კომისიის წევრებს, რომ დარღვევებთან დაკავშირებით მათი რეაგირებაც იყოს იგივე.
Partia თავისუფალ საქართველოს სამცხე ჯავახეთში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა თავისუფალ საქართველოს ბორჯომში დავით ნოზაძე, ახალციხეშირევა სამსონიძე, ახალქალაქში კარინა ბარსედიანი, ნინოწმინდაში ედუარდ ქომარჩირიანი, ასპინძაში ნოდარ ზაზაძე დაასახელა. Partiam უკვე წარადგინა საკუთარი კანდიდატები თბილისში, მცხეთა მთიანეთში, ქვემო ქართლში, კახეთში, იმერეთში, სამეგრელოში, გურიაში, რაჭა-ლეჩხუმსა და შიდა ქართლში. თავისუფალი საქართველოს წარმომადგენლებმა კიდევ ერთხელ აღნიშნეს, რომ ისინი ქართულ ოცნებასთან მაჟორიტარობის ერთიან კანდიდატებზე შესათანხმებლად მზად არიან. Ეს პროცესი არის ძალიან რთული, ძალიან მნიშვნელოვანი და გვინდა ისეთი შეაწარმოებინა ჩვენ ამჩევეს, რომ მან ნახოს ის სახეები, რომელიც რეალურად იბრძოლებს სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ და გაყალბების შემთხვევაში კაბინეტებში კი არ დაიწყებს შეთანხმებების მიწევას ნაციონალურ მოძრაობაში, არამედ ქუჩაში დადგება, რათა ჩვენი გამარჯვება დავიცვათ. Თბილისის საქალაქო სასამართლომ სამაუწყებლო კომპანია ჰერეთის სარჩელი არ დააკმაყოფილა ჰერეთის საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ გასული წლის 30 სექტემბერს ჩატარებული კონკურსის შედეგების გაუქმებას და კომისიის მიერ თბილისში რადიომაუწყებლობის ლიცენზიის მოსაპოვებლად ახალი კონკურსის გამოცხადებას ითხოვდა. Როგორც მეცხრე რადიო ჰერეთის დამფუძნებელმა და დირექტორმა რამა სამხარაძემ განუცხადა, კონკურსში სრულიად დაუსაბუთებლად გაიმარჯვა ჟურნალ ცხელი შოკოლადის მფლობელმა კომპანია Media House Tekoma, რომელიც ფაქტობრივად არ არსებობს. Მისივე თქმით, მაშინ არ ჩაბარებია სასამართლოს მიერ დადებული სარეზოლუციო ნაწილი, შესაბამისად უარყოფითი პასუხის მოტივი ამ ეტაპზე მათთვის უცნობია. სამხარაძის განცხადებით, მათ ჰქონდათ საკმარისი მტკიცებულებები, ამიტომ ამ გადაწყვეტილების დასაჩივრობას აპირებენ. გაკურვებულები ვართ, იმიტომ რომ დღეს სასამართლომ გამოიტანა აბსოლუტურად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება, მიუხედავად ჩვენი არაერთი მტკიცებულებისა, რომ ეს სარჩელი უნდა დაკმაყოფილებულიყო, რომელსაც სამაუწყებლო კომპანია ჰერეთი მთელი 9 თვის განმავლობაში ითხოვდა. საქმე არის ასე, ლიცენზია საქართველოში მიიღო კომპანიამ, რომლის დამფუძნებლები ოფშორთან მიმართებაში არ გადამოწმდა. იყო მთელი რიგი დარღვევები, რომელზეც რეაგირება უნდა მოეხდინა საქართველოს სასამართლოს. ძალიან საინტერესოა, რა სამოტივაციო ნაწილს გამოაქვეყნებს 14 დღეში ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგია და ჩვენ ამ გადაწყვეტილებას, რაც დღეს გამოაქვეყნა, უბრალოდ განაჩენს, რაც დღეს გამოაქვეყნა ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიამ, აუცილებლად გავასაჩივრებთ საქართველოს სააპელაციო სასამართლოში. Ნაციონალური არხები ბერა ივანიშვილს სარეკლამო ეთერის ყიდვაზე უარსეუბნებიან. ტურნეს ორგანიზატორის თათია ხელაიას განცხადებით, ბერას წარმომადგენლებმა რუსთავი ორ საზოგადოებრივ მაუწყებელს და იმედ სარეკლამო დროის შესყიდვის მიზნით მიმართეს, თუმცა მათ დაუსაბუთებელი უარი განაცხადეს. სარეკლამო დაკვეთის მიღებაზე ასევე უარი განაცხადეს სხვადასხვა კერძო სარეკლამო კომპანიებმაც. თათია ხელაია აღნიშნულ უარს პოლიტიკურ მოტივს უკავშირებს და განმარტავს, რომ ბერას კონცერტები სხვადასხვა ქალაქებში კვლავ გაგრძელდება. Თქვენ იცით, რომ ნებისმიერი ტურნე საჭიროებს შესაბამის საინფორმაციო და სარეკლამო კამპანიის წარმოებას. ჩვენ სარეკლამო დროის ყიდვის თხოვნით მიმართეთ ნაციონალურ ტელემაუწყებლებს, რუსთავი ორს, იმედს და საზოგადოებრივ მაუწყებელს. საინტერესოა საზოგადოებრივი მაუწყებლის პოზიცია, რომელიც თითოეული ჩვენთაგანის მიერ გადახდილი ფულით ფინანსდება და მათი პასუხიც ასევე ანალოგიური უარგუმენტო უარი იყო სარეკლამო დროის ყიდვაზე. ბათუმიდან სოხუმის მიმართულებით გემი დავიდა მშვიდობის არციის ფარგლებში. ბათუმელების შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები და საცნობების სახლის სავანეს ცხოვრები მოხუცებულები გემით აფხაზეთისკენ დაემგზავრნენ. გემმა სოხუმის მიმართულებით სიმბოლური რეისი შეასრულა. დასტომდე სანაპიროსთან შეტრებილებისთვის შესრულდა ქართული და აფხაზური სიმღერები, ღონისება აფხაზეთის დაცემიდან 20 წლის თავს მიეძღვნა. მშვიდობის არციის ორგანიზატორი გამომცალობა კავკასოს თაემსი იყო. გემი სიმბოლურად შეცურავს ზღვაში, აფხაზეთისკენ აიღებს გეზს, სადამდესაც მოგვეცემა უფლება ითამდე მივართ. ნუ აფხაზეთში არ შევდივართ. ეთერში ახალი 12 და 20 წუთში მიმდინარე მოვლენები. მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში ანტისახელისუფლებო არციები ტრადიციულად მასობრივი დაპატიმრებით დასრულდა. ორივე ქალაქში არციის ორგანიზატორი მოძრაობა სტრატეგია 31 იყო, რომელიც 2009 წლიდან ყოველთვის 31 რიცხვში მართავს საპროტესტო არციას. აქტივისტები სიმბოლურად კონსტიტუციის 31 მუხლის დასაცავად გამოდიან, რომელიც შეტრებისა და სიტყვის გამოხატვის თავისუფლებას ითვალისწინებს.
Iulia Timoshenko, Harkovi, Savatom, Opoši, Samedicino, Proceduri, Chatare, Baze, Isevuarit, Kromizezi, Vizitor, Ptanshehodri, Sastron, Potențialul Robis, Uplebis, Darhova, Dahta. Ex-premieris Adulatis, Transhada, Bicau, Baria, Kushin, Del, Incident, Zeromelic, Timoshenko, Sada, Misi, Šuli, Šehodra, Sukau, Širdeba, Dacius, Mharis, Mtrice, Bicam, Satna, Haurieni, Šehodri, Zdan, Malubaši, Penitencialul, Sam Sahuri, Tanam, Šomlebi, Otahšim, Opebodrenda, Deda, Šuli, Šehodra, Video, Gameri, Tihavren, Penitencialul, Sam Sahuri, Braldebas, Uorkopsta, Incident, Ishva, Versija, Zesau, Props. Iulia Timoshenko, იძულებული გახდა უარი ეთქვა სამედიცინო პროცედურაზე, რის გამოც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მკვეთრად გაუარესდა. Გერმანელმა ექიმებმა ბევრჯერ მოითხოვეს, რომ პაციენტი ორი თვის განმავლობაში მშვიდ გარემოში ყოფილიყო. ამის საპირისპიროდ კი ხარკოვის სასამართლოში ყოველ ორ კვირაში ახალი შეხვედრა ინიშნება, ან გუშინდელის მსგავსი პროვოკაციები ეწყობა. Evgenia Timoshenko Savat, Popostanam Shromlema, Otchjer Stoves, Rom Tasuli, Oradgan Dedamis, Samedicino Procedura, Unda Chatareboda, Amis Miuhedavat, Igitsrasa Acecavida, Racheheba, Videos Gadarebis, Incidents, Tiah Video Gadavirit, Imis Gamorom, Timoshenko Skalishvili, Chuen Stanam Shromlev, Sheurat Schofas, Arenevda. Oficialul Radvat Schadev, Tu Chuen Zem Zgavsit, Uilebis, Mogoneba Gagzeldeba, Am Videos Gamovakwe, Nepsta Mumawashit, Zgavs Momentevs, Video Camerit Gadavirit. Pakistanis Talak Peshawaris bazarshi avtomobilshi damadrebuli bombis apatrebas 11 adamiani sitsotskhle amsxvarpla daghopulta shoris erti bavshia. Dashavda 16 adamiani apatrebis shededat 10-ze meti maghazia dazianda. Dajrlobis avatomqoposhi gadaiqvanes romolta shoris 5 kritikul dromareobashi terroristul artse pasokhis mdobloba jerjerobit artsert samkhedro dajrupebas arauqia. Pakistanis chrdelo dasavletit afganetis sazvartan svadasva samkhedro jrupi aktivurat mokmedebs mat shoris Pakistanis Talibanits romolmats kveqanashi mravali terroristuli akti განახორციელა. Didi აფეთქების ხმა გავიგე ბაზარში ვიყავი, როდესაც აფეთქება მოხდა და ვინახეთ, რომ ქუჩაში მტვერი დადგა. Როდესაც ახლოს მივედით, რამდენიმე გარდაცვლილი ადამიანი ვნახეთ. Რამდენიმე ადამიანმა კიდურები დაკარგა. Შეერთებულ შტატებში, ნიუ-ჯერსის შტატში უცნობი პიროვნება შუაღამის 4 საათზე სუპერმარკეტში შეიჭრა და ცეცხლსასროლი იარაღით 3 მოქალაქე დახოცა. სამართალდამცავი ორგანოების განცხადებით, მათი მისვლის დროს მკვლელობაში ეჭვმიტანილი დაღუპულთა შორის იყო, ამის გამო მკვლელობის მოტივი უცნობია. თვითმხილველების განცხადებით, სუპერმარკეტის თანამშრომლები შენობაში იმყოფებოდნენ და სავაჭრო ცენტრის გახსნისთვის ემზადებოდნენ. Ძლიერი მიწისძვრა ფილიპინებზე მიწისძვრაში ვიძრების სიმძლავრემ რიხტერის შკალის მიხედვით 7.9 ბალი შეადგინა. ეპიცენტრი აღმოსავლეთ სანაპიროზე სამარის პროვინციაში 33 კილომეტრის სიღრმეში დაფიქსირდა. ბოლო ინფორმაციით წიფიას ერთი ადამიანი ემსხვერპლა. არიან დაშავებულებიც, დანგრეულია ხიდები და გზები. თავდაპირველად ინდონეზიის, ფილიპინების, იაპონიისა და ტაივანის სანაპირო ზოლში არსებობდა ცუნამის წარმოქმნის საშიშრობა, თუმცა განდაში უსაფუძვლო აღმოჩნდა. Mitromnim Luiziana Štačis, Iki Dazarale Buli Regioni Moina Hulo, Šertabuli Štata, Bis Prezidento, Bis Respublika, Eli Kandidati, Štatis Gubernator, Tan Ertat Im Kalak, Šičavi, Daromelis, Tariš Halma, Aizek, Makvela, Zemeta, Daziena. Cvaldi dobi še dedat, aso bit sac horubeli sahli dait, porac, ali si mahli zobi, jer tad gilas otk metr savcavda. Luizianis, Mississippi, Sada, Arkansas, Štata, Bši nahavare milioni adamieni amdrobde elektroenergiji zgare šerčeba. Pendaši Japonijos Kalak Fukushimas martveli Juhis Sato saertašeriso birtuli energijos agentos generalur direktors Juhiha Amano šehvda. Šehvodraze mtavari saketxi Fukushimas regionis gausnebovneba šeheboda. Fukushimas martvelma Amanos proektebis gansakhorcielebla dakhmarebas tkhova. Juhis Satos ganchadabit man birtuli energijos agentostan dadebiti pasuxi miigo. 2011 წელს Fukushimas birtuli sadrurebit tsunami da miqisro mtsqobridan gamoiqona, rasats radiatsiis gavtsaleba moqva. Mașin asociatas ma adamen ma datova mindebare teritoria. Polodros birtuli energiis sandoba solu proda uprot itxis nesh kveshtreba Evropis tveqnebshi tandatan ganakhlebadi energiebis gamoqenebaze dadadian. Fukushimas prefektura სხვადასხვა პროექტების განხორციელებას სურს, მათ შორის ტერიტორიის გაუსნებოვნების პროექტია. Ბირთული ენერგიის სააგენტომ დახმარება აღვითქვა. დეკემბერში ჩვენს პრეფექტურაში ამ თემასთან დაკავშირებით საერთაშორისო კონფერენცია ჩატარდება.
Turcii se așteaptă să scoară biserielul tolvile bisursate să dea medicamente biznatle băbăsoțiuvi în roite aristnobiți zule bitra de adrile bolii seriele bitralar Babel Salam și arien răcere bolii romlebiți. Turcii ori a xali banat izdrăxna se odabien. Dar asult tolvile să ardent aștnobit bolorul eris manzel de turcii se așteaptă să schiutie tăsăm de seriele tolvile cuvinte. Am jama turcii otmotia tăsăm de seriele tolvile scorops angara șișopsom. Turaudanu ba asiet tăsăda ajarbeb zest turcii dar gol probleme psați și ocmis. Atidria Aquar, ce mi bau șebi mă uit, anerom lebis avadarian, echimi arcaus da sa medicină, da hmarebas vervirept, bau șebi zalian sudadarian, arcas mesirebenda arcacueps. Bangladeshis premier-ministru Mașei Hasinam, Iran și Ramar Tolimium Hrobolk, fe anata summit, i-a dat debita ce e pasamari, rasm hardac era ahutvada, ce a făcut nepșoris, orm hrobi urtier tobebis dațile rebis auțile blobazei se obra. Summit is bolut glas Iranis president Mahmud Ahmadinejad, Maganat Hadaromium Hrobolk, fe anata mozrobam zadar, globalul Ramar. Misia zrit samit zem soplios ahali martol bisajiru e bagamo igreta romelic tavi suplubasa da samartlienu baze ikne ba daputz nebulio. Nam solidarity, but the conference arrangements have been... Konferencia zarmatebi chatarda romelmat sashualeba mogtsa orm khrevi urtiertobebis gasargmaveblat sva tsevr kveqneb shevkhvedrodit neba mibozet aziya tsqnari okeanis sakhelit tkuensa da iranis mimart urqebi mkhardaqera gamovkhato chven globaluri partnerobistvis vightsvit zalyan mishnelovania rom globaluri martvelobis shekvnas utsdilobt khvalidzel dges imedit shevqurebt ksurs tanabari khma mivatsudinot qvelas gansakutrebit miumkhromeli kveqnebis 4 საერთაშორისო საზოგადოების ადმი მიუნხრომელთა სამიტის ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილები მშვიდობა, უსაფრთხოება და სამართლიანობა. მზად ვართ ერთობლივი ძალისხმევით ვიმუშაოთ სამართლიანობისა და თანასწორობისათვის. Apetrebe biseria Columbus talat alishi teroristului artebi șededat ecusi polițieli samuncalat copiri de jurnalisti dașau da pirveli apetrebe talatis da saulet nazil și mohtaro de sați ucnubma birma poliției smancanez twitnat eti bombi esrola. Meuri apetrebe ucit ucișem de dan meurdaro de sați poliția pirvela apetrebe zidzieb de gergerobit ucnubie viseri sreba de rartebze pasuhisim de blubatumca poliția ațha depsum apetrebe bisuc în narcomova drebit ranan. Incidentis dros ori apetkeba mohta pirueli shedarebit psubuki iqo meore zlieri asapetkebeli amoniumis nitratisa da mazutisagan iqo damzadebuli. El segundo con შერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი წყნარი ოკეანის კუნძულების ლიდერებს ხვდება სამდღიანი ტურნეს ფარლებში. კლინტონი კუკის კუნძულებს ეწვია, სადაც წყნარი ოკეანის კუნძულების ფორუმი იმართება. სახელმწიფო მდივნის განცხადებით შერთებული შტატები კუნძულოვან სახელმწიფოებთან პარტნიორობას გააძლიერებს. მისი თქმით, მდრადი განვითარებისთვის კლიმატური ცვლილებების და სანაპირო დაცვის პროგრამების დასაფინანსებლად შერთებული შტატები $32 მილიონს გამოყოფს. კლინტონის ვიზიტი რეგიონში ჩინეთის მზარდი გავლენის შემცირების მცდელობად განიხილება. Კლინტონმა ყურად ღება გაამახვილა იმაზეც, რომ შეერთებული შტატები რეგიონის უსაფრთხოებაში გადამწყვეტ როლს ასრულებს რეგიონალურ ფორუმს ჩინეთის ესრება. კლინტონის განცხადებით შეერთებული შტატები მიესალმება შესაძლებლობას, რომ რეგიონის განვითარებისთვის ჩინეთთან ერთად იმუშაოს. Ქსურს ჩინეთის მოქმედება იყოს სამართლიანი და გამჭვირვალე. ასევე ქსურს, რომ მათ დადებითი როლი ითამაშონ ნავიგაციისა და საზღვაო უსაფრთხოების საკითხებში. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია რეგიონის მდგრადი განვითარება და გარემოს დაცვა. Კუნძულოვან სახელმწიფოებთან მდგრადი განვითარების მისაღწევად მუშაობდი, რადგან ჩვენი ქვეყნები განვითარებად სახელმწიფოების რიგს მიეკუთვნება. ძალიან მარტივი ამოცანა გვაქვს, უნდა გავაუმჯობესოთ ჩვენი მოქალაქეების ცხოვრების პირობები. Kvinjaši Demis Chadzirvas, romelsac 45 mrzavri dedakhalakidan dasavletit ert-ert kunzulze gadaqavda 8 adamiani sitsotskhle emsxvebla. Randomime adamiani sitsotskhles qlav saptxe emukhreba partiis tanamshomlebis tsnobit jerjerobit utsnobia ra gaxda Demis Chadzirvis mizezi. Gadatrtuli da tsuda daqobili gemebis gamo sazgvao incidentebi dasavlet Afrikis kveqnebshi khshirat xteba. Ძლიერი წვიმა იყო, ახალი პორტისკენ მივდიოდით, როდესაც ძრავა გაჩერდა. ცოტა ხანში გემმა ჩაძირვა დაიწყო. Სამწუხაროდ დიდი დანაკარგი გვაქვს, 8 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ბავშვი და ახალგაზრდა ბიჭი.
Berlinში, Europaში ელექტროტექნიკის ყველაზე დიდი გამოფენა დაიხსნა. გამოფენაზე წამყვანი ბრენდების უახლესი თაობის პლანშეტები, კამერები და მაღალი გაფართოების ტელევიზორებია წარმოდგენილი. Საოჯახო ტექნიკის სფეროში კი ნამდვილი სენსაცია გახდა ვიდეოკამერიანი მაცივარი, რომელიც ტელეფონთან და პლანშეტთანაა დაკავშირებული. Ეს ინოვაცია კი მომხმარებელს სუპერმარკეტში ყოფნისას მაცივარში პროდუქტების გადახედვის და პროდუქტის მიხედვით რეცეპტების მოძიების საშუალებას აძლევს. Გამოფენაზე გამოტანილი ახალი თაობის Panasonic-ის ტელევიზორები ტელეპროგრამის smartphone ისა და პლანშეტებზე გადატანის ფუნქციით აღჭურვილი. გამოფენა 5 სექტემბრამდე გაგრძელდება და მასში 1400-მდე ელექტროტექნიკის მწარმოებელი მიიღებს მონაწილეობას. ძალიან მაინტერესებს ტექნოლოგიური მიღწევები და ყოველ წელს ვესწრები გამოფენას. გვიანი მოწყობილობების საშუალებას გაძლევთ დააპროგრამოთ ისინი სურვილისამებრ. მაგალითად დაასრულოს სადილის მზადება თქვენ სახლში მისვლის დროისთვის, ან თუ შემთხვევით ჩართული დაგშათ ტექნიკა, გამორთოს ის დისტანციურად. Სოფლის მილიონერთა რიცხვს კიდევ 1 მილიონერი შეემატა მიჩიგანის შტატის რკინიგზის თანამშრომელმა დონალდ ლოუსონმა ლატარიაში 327 მილიონი დოლარი მოიგო. შეერთებულ შტატებში Powerball-ის ლატარიის ისტორიაში ეს მესამე ყველაზე დიდი ჯეკპოტია, რომელიც დათამაშდა. როგორც ჟურნალისტებთან საუბრისას დაარკვა პირველი, რასაც 44 წლის მილიონერი გააკეთებს სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადების დაწერა იქნება. მის ჯეკმებში ასევე მოგზაურობა და ახალი სახლის ყიდვა შედის.